თუ ჩვენ გვექნებოდა ისეთი ეკონომიკური ზრდა, რომელიც აისახებოდა ადამიანების ხელფასებზე, მათ დასაქმებაზე და ხელფასებზე და ამას გავუსვახაზი, რომ ამ ტიპის ეკონომიკური ზრდა არ გვაქვს, ხო? მაშინ შესაბამისად მოტივაცია ადამიანებს, რომ ქვეყანა დაეტოვებინათ, იქნებოდა ბევრად უფრო დაბალი. მაგრამ თუ დავაკვირდებით, მიუხედავად იმისა, სტატისტიკის სამსახური ამაყად, ესე იგი, აქვეყნებს ხოლმე, რომ საშუალო ხელფასი გაიზარდა, საშუალო ხელფასი გაიზარდა მაღალ პროდუქტიულ დარგებში. ანუ ისეთი როგორიც არის IT, ისეთი როგორიც არის მაღალპროდუქტიული, მაღალტექნოლოგიური და ასე შემდეგ. მაგრამ სხვაგან ხელფასები არის გაყინული. აქედან გამომდინარე, ძირითადად ადამიანები, ხო, ძირითადად ადამიანები ყველა ქვეყანაში თითქმის დასაქმებულები არიან, არა ვთქვა აუცილებლად IT და რაღაც მაღალტექნოლოგიური სპეციალობებში, არამედ ჩვეულებრივ სამსახურში, მასობრივ სამუშაო ადგილებში და ასე შემდეგ. ეს მასობრივი სამუშაო ადგილები ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს ერთადერთი ჩვენი ეკონომიკის სტრუქტურა არის ყველაზე მახინჯი სტრუქტურა, ხო? გვაქვს სოფლის მეურნეობა, რომელიც არის დაბალპროდუქტიული, მაგრამ ბევრი ადამიანი ცხოვრობს სოფლის მეურნეობით, მოდი მარტივად რო ვთქვათ, თავს ირჩენს სოფლის მეურნეობით და გვაქვს დაბალგანვითარებული მომსახურების სექტორი, რომელიც შემოიფარგლება ძირითადად საცალო ვაჭრობით და ასე შემდეგ, ხო? აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ხელფასებიც არის ძალიან დაბალი.